მოგესალმებით. მოგესალმებით ძმებო, დებო, დიდება უფარს. მოგესალმებით, მშვიდობა მოგვცეს ღმერთმა. ძალიან კარგი. კავშირი გვაქვს. ვაკურთხოთ ქალაქი ლოცვებით, ფსალმუნებით, დიდება უფარს. ჩვენი ქუთაისი, მამაქალაქი. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა. მთავრობა, თქვენ ნეტარნი არა ხართ სამწუხაროდ. არამედ სჯულსა უფლისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითაცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა იცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელი აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგნენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. მთავრობა, თქვენი გზა არის უღრმთო, წარწყმენდილები იყავით მარადჟამს. ფულზე რო გაყიდეთ, ენა, მამული და სარწმუნოება. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი ღმერთო გვაპატიე და მრავალნი აღდგენ ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, აგერ არიან მრავალნი უცხოელები. არ არ ცხოვრება იმისი ღვთისა მიერ მისისა, ხოლო შენ უფალო მწე ჩვენდა ხარ, დიდება ჩვენდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისასა ღმერთო გვაპატიე. ხმითა ჩვენითა უფლისასა მიმართ ღაღად ვყავ და შესმა მთით წმინდით მისით, დიდება უფალო შენსა ღერთ. დავწევ და დავიძინე და განვიღზე რამე თუ უფალი მწე გვეყო ჩვენ, მადლობა ღმერთო, არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს ჩვენ. აღდე ღმერთო გვაცხოვნე უფალო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაო. კბილნი ცოდვილთანი შენ შევმუსრენ, უფლისა არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის ყრომითა შენითა მამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი, მისწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურ ვარ, განკურნე უფალო, რამე თუ შენ მისრწუნდეს ვალნი ჩემნი და სული ჩემი შეძრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩვენი საქართველო, გვაცხოვნე წყალობისა შენისათვის, რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენოს შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ. დავშვერი სულთქუმითა ჩემითა, დავბანო მარად ღამე ცხედარი ჩემი, ცრემლითა ჩემითა სარეცელი დავალტო, განრისხდა გულის ყრომითა თვალი ჩემი, განმკვეთი ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა. განმეშორენი ჩემგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამეთუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ერისა. ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისა, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა. ცხვენოდენ და შეძრწუნდენ ყოველნი მტერნი ჩვენნი ჭეშმარიტად, მართლუკუნ იქცე და რცხვენოდენ ფრიად და რთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. მეტის ღირსი ხარ ქუთაისო, იძინე, პაკისტანელები არიან ჩვენზე მეტი. მეტის ღირსი ხარ ქუთაისო. რა გექეიფებათ კაცებო, გამოდით, ჩვენი შვილები უღმერთოთ არიან, ჩვენი ბავშვები სიგარეტს ეწევიან. ეგ გიგინდათ თქვენ, შიშვლები დადიან, ტრაკები მოუჩანთ. ეგ გიგინდათ? რა გაქეიფებთ თქვენ მშობელ ძაღლებო? რა გაქეიფებთ? რა გაქეიფებთ? რა? სალმუნი. სალმუნი. მერვე. დიდება უფლისა. მივხედოთ ქვეყანა, სწორე არაფერს კარგს არ მოგვიტანს ჩვენ ქვეყნის მეცხოველები. მაგენი დიდი ხანია მიყიდულები არიან ეშმაკს, გაიგეთ ხალხო, მაგენი აქე ჩვენი საშველები არიან. ოღონდ ჩვენ უნდა გავერთიანდეთ, ჩვენ. ცოდოა ახლა ეს ბავშვი. ეხე ამაისანა ტრაქს რო შეხედავ, რაფერ მოგინდება ქალი. ქალი რაფერ მოგინდება, შიშვლები დადიან. ამგენი ყურებით ათავებენ კაცები და აღარ უნდათ მერე ქალები. არ შეიძლება ასე სიარული ქალებო, არა. მაგრამ კაცები აღარ არიან და გადედლებული კაცები გვყავს. ამისანა ქალს რო შეხედავ, რაღაც მოგინდება ქალი. შიშვლები დადიან ეს მშობელ ძაღლები. სადაა ხართ კაცებო? არ გინდათ ღმერთი? გაგითახსირებენ თქვენ შვილებს, თქვენ წინაშე გაგიუპატიურებენ ცოლებს. დაიცადეთ, თქვენ არა მოიღოთ ხმა. ეს ახლა ქართველი არ არის, უცხოელია. არაბეთში ასეთებს უგზალავენ ბაყვებგადმოკრილი სიარული და ჩვენთან რა უბედურება მივიდეთ მერიაში. მივიდეთ ერთი 10 კაცი და უთხრათ, არ გვინდა ჩვენ არ მოგსვამს მაგითო. ნუ დადიან ჩვენ ქალაქში, ეგ ქრისტიანობა არ არის ეგ. აგერ შიშველები, აგერ ინდუსები და პაკისტანელები. მეტის ღირსები ვართ. არა მოიღოთ ხმა, ოხრად ჩახვეთ მუსელში თქვენი ნაქეიფარი. არ რამზადებო. სალმუნი მერვე. ამას რო შეხედავ, ქალი რაღაცაფერ მოგინდება. ცოცხალი გათავებიებენ კაცებს. შიშვლები დადიან, ქალები და აპარა იქნება. მადლობა უფალს, რომ ჩამიდვა უფალმა სიტყვა პირში. ამისანა ბაყვებგადმოყრილ ქალს რო შეხედა, საყაიდან მოგინდება ქალი, უკვე ანძრევ გურში ამგენის მაყურებელი, ტრაკი მოუჩანს, ბაყვები ფუშურები მოუჩანს, ისე დადიან. ჩვენები ეგენი უცხოელებია, ჩვენი ქართველები დადიან, ასე კაცებო, ჩვენი ქართველები დადიან, ასე. ჩვენი ქართველები დადიან უკვე ასე. თქვენ მშობელ ძაღლებო და თქვენ ქუთაისში ადგილი არ არის რესტორანში. ვერ გაძღათ თქვენი მუცელი. ოხრად ჩაყვეთ ყველაფერი მუცელში, ბოზებო. ბოზები ხართ, არა კაცები ხართ. თქვენ რა მოგივიდეთ ნახეთ აგერ. სალმუნი მერვე, უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. არა ოღონ ეს უფალო, რამე თუ ამაღ და დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა, პირითა ყმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურისმგებელი, რამე თუ ვიხილე ცანი ქნულნი თითთა შენთანი, მთოვარე და ვარსკვლავები რომელ შენ დააფუძნენ, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რამი ანგელოზთა, დიდებით და პატივითა გვერგვინოსან ყავ იგი. ანძრიეთ კაცებო, ხო გინდათ ნძრევა? კი ხარ ნანძრევებში. დედა მოგიტყნათ ფულმა. გაგძრობიათ სული. და დაადგინე იგი ზედა ქმრულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა, ცხოვარი და ზროხაი, ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ზღვათასა. უფალო ჩვენო, ვით არ არის საკვირველი სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადისთა მრავალ ჟამიელ. საბჭოთა კავშირში ბოზები რო იყვნენ ქალაქში, რავა არ მახსოვს, 71 წლიანი ვარ. ბოზებს ხვენოდა შარვლის ჩასმა, თქვენ ბოზებო, რას დაამსგავსეთ ქალები, სადა ხართ კაცებო? კაცები კი არა, დედლები ხართ თქვენ, დედლებო მართლა. ცოდვაა ჩვენი ქვეყანა. მარხვის რო დაგვიდგა, სანამ სინამდვილეში მოვიდოდნენ და შვილებს გაგიპატიურებდნენ და ცოლებს, არაბები და პაკისტანელები მარხვაში ჩადექით. მოინანიეთ ყველაფერი უბედურება. რა დროის წვერის პარსვაა, ბიჭო, წაგვახდინა ეშმაკმა, რა დროის წვერის პარსვაა, მარხვაში უნდა ვიყვეთ ყველა. დიდება უფალო შენ სახელსა, მადლობა უფალო ყველაფრისთვის. ფსალმუნი მე-12. ვიდრემდის უფალო დაგვივიწყებ სრულიად, უღირსები ვართ ნამდვილად უფალო. ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, ვიდრე ვითვის დავისხნეს რახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღლდებოდის მტერი ჩვენზე და მოიხილე შეგესემინ ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო, განანათენ თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინო სიკუდით, ნუსა და თქვას მტერვან ჩვენმან მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩვენნი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ ღმერთო, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვრებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილმსმყოფელსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა უფლისასა მაღლისასა ჭეშმარიტად. ფსალმუნი მე-14. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწო და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა იენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრება იმ მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო. შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშ და უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუძნოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებას და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე იგი არა იძრას მარად ჟამს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი დავითათისი, პირადი ლოცვა, ყველამ უნდა ვიცოდეს ეს ფსალმუნი ბიჭებო. ისმინე უფალო სიმართლისა ჩვენისა, ყურად იღე ლოცვისა ჩვენისაი, არა ბაგეთაგან ზაკვალთა, პირის შენით განმართლებაი, ჩვენი გამოვედი და თვალთა ჩვენთა იხილეთ სიზრფოებაი. გამოსცადე გული ჩვენი, განიხილე ღამე, გამომაბკურვე და არა იპოვა ჩვენთანა სიცრუე. რაით არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთასა, ჩვენ დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დამტკიცენ ფეხნი ჩვენნი ალაგთა შენთა ღმერთო, რაით არა შემიბრკუმენ სვლანი ჩვენნი. ღაღად ვყავ მე, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი, საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა ხვდომთაგან მარჯვენ ისა შენისათა, დამიცევ მე უფალო ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე, პირისაგან უღრთო თაისა, რომელი მაჭირვებდეს, მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვსისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამ პარტავნებასა,. განმაგდეს მე და ესე რა მომიცვეს მე. თვალნი მათ იყვნენ დადრეკილ ქვეყანად, შემრაცხეს მე, ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი. იყოფებინ რაი ფარულთა, აღდე უფალო უსწვრე მათა დააბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი უხტოთაგან, მახვილითა შენითა, მტერთაგან ხელისა შენისათა. უფალო მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა და საიდუმლოთა შენთაგან. რამე თუ აღივსა მუცელი მათი განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო ჩვენ სიმართლესა ვეჩვენოთ პირსა შენსა ღმერთო, გამძღეთ გამოჩინებასა დიდებისა შენისასა. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ძაღლები უფრო მეტია ქართველებზე ჩვენ ქალაქში. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. აგერ აი ქვევით ჯოჯოხეთი, მაკდონალდსი, ზევით ტაძარი. აი ასეთ უბედურებაში ვცხოვრობთ ხალხო. ჩვენი ბავშვები დაავადებულები, დაავადმყოფებულები წახთენილ დღეში არიან. არა, ეს მაგს არა დარდეს მაგი. მარტო ფული ჩვენ მესვეურებს, ჩვენ მთავრობებს მიგვყიდნენ ეშმაკზე, დიდი ხანია ხალხო. რაც საბჭოთა კავშირი დაანგრიენ. საერთო იყო ყველაფერი საერთო იყო და ყველაფერი წაგვართვეს. ეხლა მერთეულებს აქვთ ჩვენი სიმდიდრეები, მილიონები და მილიარდები. რა ოხრობათ უნდათ, არ ულპებათ ნეტავი? მოახმარონ ხალხს, ჩვენი დედები ქუჩაში სანაგვეებში საჭმელს დაეძებენ. არის ამისანა სანაგვეები, დილის 5 საათზე, 4 საათზე შეგიძლია მოხვიდეთ და ნახოთ. არიან ასეთები. დიახ, ასეთ უბედურ დღეში ვართ. დიდება უფალს. ვთქვათ უფლის საგალობელი კიდე, ფსალმუნი 22 და შემდეგ ვთქვათ ხო გოდება მთავრობაზე. შემდეგ ვთქვათ კიდე ფსალმუნი 51 საგოდებელი მთავრობის. ფსალმუნი 22. უფალო გვწემსე ჩვენ და ჩვენ არაი გვაკლდეს ღმერთო. იყავი უფალო მწყემსი ჩვენი, ადგილსა მწვანვილსა მუნ დაგვამკვიდრე ღმერთო, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდე უფალო, მოაქციე სული ჩვენი და გვიზღოდე ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისა შენისათვის ღმერთო. ვიდოდი დღათ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინო ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩვენთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის გვცეს ჩვენ. განგვზარდე წინაშე ჩვენსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა. განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დაგვათრო, ვითაცა ურწყულმან წყალობაი შენი უფალო თანამავალ გვეყამ ჩვენ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა. დაგვამკვიდრე ჩვენ სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. გოდება მთავრობას, დიდება უფალს, უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინი აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამცხრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, შვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა და იგრძონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავა მურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიცა სული განიძლოს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუფრით, დამატლე მათი ნაღვირალი უფალო. მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა.. ამინ უფალო. მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, ამინ უფალო. მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, დავითაშვილებისა, თურნავებისა, ყველასა. მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, ყველასა უფალო. მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყვილი წონისა, ამინ უფალო. მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, ამინ უფალო. მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, ტაძრების ბოქლომით დამკეტველისა, ყველა გაწყვიტე უფალო. მასე ბოქლომით ჩაკეტე მაგენი ჯოჯოხეთში და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილი არიან მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან, ესმით, ხედავენ და ჩადიან ბოროტებს. ანათემა თქვენ მოდგმას ყველას ქვეყნის გამყიდველებო, არამზადებო, წაახდინეთ ქვეყანა, შელახეთ ენა მამული სარწმუნოება, ბოზები ხართ ყველა, დაგლახროთ უფალმა ამისთვის. არ შეგარგოთ ღმერთმა შრომელი კაცის ფული, ძაღლის შვილებო. ეხლა წაგიკითხავ კიდე თქვენ 51 ფსალმუნს. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე. ყველაფერს უკეთურებას იქადით თქვენ ძლიერებო. არ რას გიზამ თქვენ უფალი მაგისთვის შეხედე სიცრუესა ზრახავთ ენაი თქვენი. ვითარსა მახვილი აღლესულ ჰყავთ თქვენ ბოროტება და ზაკვაი. შეიყვარეთ სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა. შეიყვარე შენ ყოველივე სიტყვაი დაქცევისაი და ენა იმ ზაკვარი პრეზიდენტო, პრემიერო, მინისტრებო, დეპუტატებო, მოსამართლეებო, ექიმებო, გაპარსულო მღვდლებო, ყველამ შეიყვარეთ ზაკვაი არამზადებო. ამისთვის დაგამხოთ თქვან ღმერთმა სრულიად. აღფხურას და განხადოს თქვენ საყოფელთაგან თქვენთა და ძირნი თქვენი ქვეყანით ცხოველთაით. დედა გეტირებათ სულ მალე. თქვენ სისხლში დაიბანენ წმინდანები ხელს, თქვენ ნახეთ რა მოგივიდეთ. მოინანიეთ, ჯობია თქვენი ცოდვები. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან. აჰა ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა, სიმდიდრისა მისისასა. რა ოხრობად გინდათ მილიარდები თქვენ საცოდავებო. მატლი და ჩრჩილი ჭამს მაგას ყველაფერს. ცაზე მოაგროვეთ სიმდიდრე არ ამზადებო. ვინ მოგცათ მაგის უფლება? ფულის დაგროვების, რომელმა ღმერთმა მოგცათ მაგის უფლება? თქვენ ძაღლის შვილებო, თქვენ განძლიერდით იგი ამაოებითა თვისითა, ამაოებით ხართ გაძლიერებულები. ხოლო ჩვენ მართალნი, ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა უფლისასა, ვესწავთ ჩვენ წყალობასა ღრმთისა მარადჟამს. აღგიარო შენ ღმერთო, რამე თუ ჰყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილარ წინაშე წმინდათა შენთა. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მეტის ღირსები ვართ. მეტის ღირსები ვართ. ვთქვათ, მოდით ეხლა 10 მცნება რო ვიცოდეთ რა არის კაცის ცხოვრება. პირველი მცნება, მე ვარ უფალი ღმერთი შენი და რა იყვნენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემს გარეშე. თქვენი ღმერთი ფული არ ამზადებო, იმიტომ წალეკეთ ქვეყანა არაბებით, პაკისტანელებით, ბარიგები გახდით, წამალს ყიდით, რა გელით კაზინოებით ამოტენეთ ქვეყანა. არასწორები ხართ ყველა, ნიფხავები აიკარით, მღვდლებო, რომელი წმინდანი გინახიათ ტრუსი კაკრული სახეზე. ჩვენ ცოდვა რო შეცოდა ადამა და ევამ ყვერებზე მიაკრათ სირცხვილი და თქვენ სახეზე მიიკარეთ, ყვერებად იქციეთ სახეებით, თქვენ არ ამზადებო თქვენ. ამისთვის ჯოჯოხეთი გელით, ჯობია მოინანიეთ. მეორე, არ აქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არ სათა შინა ზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზე და ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. ყველაფერს ემსახურებით თქვენ არ ამზადებო. წყეულები იყავით სამარადისოდ, ყველა უფალს განდგომილები წყეულები იყავით სამარადისოდ. ჩვენი ხალხი მშიერი დადის, სანაგვებში საჭმელს ეძებს, თქვენ ბოზებო და თქვენ მილიონებს აგროვებთ. ვაი რა მოგივიდეთ თქვენ. მოინანიეთ, ჯობია. მესამე მცნება. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე. მოიხსენე დღე იგი შაბათთაი და წმინდა ყავ იგი. ექვს დღე იქმოდე და ქმენ ყოველივე საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღვთისა შენისა. მეხუთე. პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა, ჩვენი დედები სანაგვებში დაეძებენ თქვენ ძაღლის შვილებო საჭმელს. და მათხოვრები არიან ჩვენი დედები ხელგამოწვილები დგანან, თქვენ ბოზებო, თქვენ რა მოგივიდეთ ნახეთ აგერ. პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე არა კაცს კლა, მეშვიდე არა იმრუშო, მერვე არა იპარო, მეცხრე არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. მეათე არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვარისა მისისა, არცა ყოველი რაი ყოს მოყვასისა შენისა. დიდება უფალო იქნება აგეხილოთ გონება და იქნება აგვეხილოთ ღმერთმა, აგვიხილოს გონება და გაგვაერთიანოს დიდება უფალს. ვთქვათ ეხლა სადიდებლები უფლისა და დაგემშვიდობე. აგერ აი ხალხო, ტაძრებს ბოქლომზე კეტავენ ეს სატანები. ხარების ეკლესიაში დავდიოდი ღამის 2 საათზე, ღამის 3 საათზე. პეტრე პავლეს ეკლესიაში ღამე მიყვარდა სიარული, ბოქლომი დაადვენ. ბოქლომს დაგადებენ თქვენ ჯოჯოხეთში. არავინ არ ამოგიშობთ იქედან თქვენ ძაღლის შვილებო, ქრისტე ჩაკეტეთ ტაძარში. ღვთისმშობელი ტირის ტაძარში მარტო დატოვეთ თქვენ სატანებო. თქვენ რა მოგივიდეთ ნახეთ ამის გულიზა. წმინდანები დაიბანენ თქვენ სისხლში, შეფეთქილი კუბოები ხართ თქვენ არამზადებო. ვინ მოგცათ უფლება ტაძრების ჩაკეტვის თქვენ სატანებო, ბოზებო, ეშმაკებო, არამზადებო, წყეულები იყავით სამარადისო. ვინც ღვთის კარები საერთოდ არ ქონდა ტაძრებს, თქვენ ძაღლებო. და თქვენ კარები კი არა ბოქლომები დაადევით ტაძრებს. რა მოგივიდეთ ნახეთ თქვენ ამისთვის. დიდება უფალს. ფსალმუნი ვადიდოთ უფალი და განგეშორებით ეხლა ძმებო. აქა ვარ მე ყოველ დღე. გამოდით ქვეყანას მივხედოთ კაცებო, ოხრად ჩაგყვეთ და ჩირქად ქეიფი, ბოზები ხართ ყველა ვინც ქეიფობთ დღეს და შვილები ისე არ გადარდებთ. ჩვენი შვილები ჭიმგადმოყრილები დადიან, აგერ ბავშვები უპატრონოდ ქუჩაში ძაღლები ჭამენ საჭმელს და ეგი თქვენ მოგწონთ. ეგი თქვენ ამაზე თქვენ ხმას არ იღებთ, იმიტომ რომ თვითონ ძღებით. ღორებად ხართ ქცეულები, ღორებად და ჩვენი შვილები უღმერთოდ არიან საწყლები და არაფერი არ გადარდებთ. ბოდიში უფალო და დიდება შენ სახელს უფალო. ფსალმუნი მე-60. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა. კიდითგან ქვეყანისა შენ და ღაღად გვყავთ მოწყინებასა გულისა ჩვენისასა. კლდესა ზედა აღვამაღლე ღმერთო, გვიძღოდე უფალო ჩვენ და იყავ ჩვენ და სასო, გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტრისასა. დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარად ჟამს, დავიფაროთ ჩვენ საფარველსა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვდრობაი მოშიშდა სახელისა შენისათა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი, მიდღდმდე ნათესავითი ნათესავად. დაადგრების მარაჯამ წინაშე ღვთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდეთ სახელსა შენსა მარაჯამს ღმერთო და მიხსნეთ ჩვენ ლოცვანი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი 66. ღმერთო, გვიწყალე უფალო და გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალე ღმერთო. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი, და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფუებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, ქვეყანამან გამოსცა ნაყოფი თვისი, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ფსალმუნი გალობაი აღსავალთაი 133. აქა აკურთხევდით უფალსა ყოველნი უფლისანი, რომელნიც დგათ სახლსა ღვთისასა, ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისასა, ღამესა აღიყრენით ხელნი თქვენნი წმინდათ მიმართ და აკურთხევდით უფალსა. გაკურთხო შენ ღმერთმან სიონით, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანისაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი 135. აღუვარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარადჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია, აღუვარებდით ღმერთსა ღვთისასა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია, აღუვარებდით უფალსა უფალთასა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან ქმნა საკვირველნი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარადჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია, რომელმან ქმნა ცანი გულის ხმის ყოფით, რამე თუ მარადჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია, რომელმან დაამტკიცა ქვეყანა წყალთა ზედა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია, რომელმან ქმნა ნათელი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარადჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია, მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობაი მისი. ალელუია, მთვარე და ვარსკვლავები ხელმწიფება ღამისა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობაი მისი. აბა ძმებო და დებო, დროებით კიდე შევმატებთ დროთა განმავლობაში ლოცვებს, ცოტა სხვა საქმეებიცა მაქვს მე. აქა ვარ მე 12 საათამდე. უფალმა გვაკურთხოს ჩვენი იმ მამაქალაქი, ჩვენი ქუთაისი. დროებით მიყვარხართ. აბა თქვენ იცით. არ ამზადებს, არ გაეკაროთ, გაპარსულ ღულებთან არ დადგეთ. ვინც ტაძრებს კეტავს, ისინი ეშმაკს უშვებენ ხალხში. იმიტომ რომ ტაძარში უფალს კეტავენ, ისინი ყველა სატანას ემსახურებიან. გაიგეთ ეგი ხალხო. გაიგეთ ეგი ხალხო, უბედური დრო გვაქვს დამდგარი. ჩვენი შვილები უპატრონოდ დადიან. გონს მოვიდეთ, იქნება და გავერთიანდეთ, გადავარჩინოთ ქვეყანა. შვილები არ გადარდებთ ხალხო. კარგით, აბა დროებით მიყვარხართ, დროებით. დიდება უფალს.